14 აპრილს თუმანიშვილის თეატრთან ერთად პატარა ექსპერიმენტს ვატარებთ. ეს ჩემთვის დიდი პატივიც არის და გამოწვევაც. ვიმეორებთ ცნობილი ინგლისელი ქიმიკოსის ჰამფრი დევის აქტივობას, რომელიც ქიმიურ წარმოდგენებს არც მეტი არც ნაკლები ლონდონის სამეფო ოპერის თეატრში ატარებდა. თითოეული სპექტაკლი ანშლაგით მიდიოდა და სულ უფრო მეტი ადამიანი იხიბლებოდა ამ მეცნიერებით. წარმოდგენილი საგანმანათლებლო პროექტის მიზანიც სწორედ ეს არის ქიმიის სხვა თვალით დანახვება საზოგადოებისთვის. ბოლო სამი წლის განმავლობაში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში მე სამ თემაზე ჩავატარე საჯარო ლექცია, სადაც ძალიან დიდი აქტივობა იყო, ძალიან ბევრიც სამწუხაროდ ვერ დაესწრო, იმიტომ რომ ლიმიტირებული იყო ადგილების რაოდენობა და გვიან დარეგისტრირდნენ. მოკლედ, ამ ვიდეოების, უფრო სწორად ამ პერფორმანსების, სალექციო ტიპის პერფორმანსების ვიდეოები დევს YouTube-ზე ჩემ არხზე. ნაწილმა თქვენგანმა ნახა, ნაწილმა შეიძლება ვერ ნახა, ნაწილმა კიდე პრინციპულად არ ნახა. აი ეს ისე ცოტა ხუმრობაც რო გაურიოთ. ხო და მოკლედ, ვისაც გაქვთ სურვილი რომ ნახოთ სრულიად ახალ სივრცეში, სრულიად ახალი ინტერპრეტაციით ჰამფრი დევის ჩვენეული ექსპერიმენტი, მობრძანდით, გელოდებით 14 აპრილს თუმანიშვილის თეატრში საღამოს 8 საათზე. ბილეთებს აქვს სრულიად სიმბოლური ფასი, ქვემოთ დაურთავ ლინკს, შეგიძლიათ გადაბრძანდეთ და შეიძინოთ. ნახვამდის, შეხვედრამდე.